საღამშვიდობის საკობა მადლობა ჩართვისთვის ემიგრანტი სტატუსით როგორც ხედავ სამუშაო ადგილიდან დროებით შევაჩერეთ ჩვენის და გვერდება ადგილიდან მოგიკითხავთ და მინდა კითხოთ აქ ცხარე დებატები იმასთან დაკავშირებით გაიხსნება თუ არა უბნები ამ ეტაპისთვის უარია ხელისუფლების სხვადასხვა უწყების მხრიდან მაინტერესებს ყველათ ხომ არ შრება აქ ხალხი და იხარჯება არის განწყობა ემიგრანტებში საარჩევნო ახსოვთ მან საქართველოს არჩევნები და ფიქრობთ თუ არა რომ იქნება აქტივობა ამ თვალსაზრისით კი აქტივობა ყოველ არჩევნებზე მე 7 წელი აქავარდა მე არ მახსოვს აქტივობის გარეშე მაღალი აქტივობის გარეშე არც ერთი არჩევნები 2017-დან მოყოლებული აი ხელისუფლებას იმედი არ აქვს რომ ხარდაჭერას მიიღებს და იმიტომაც არ ხსნიან უბნებს არადა უბნების გახსნა შეიძლება ჩიკაგოში სადაც ძალიან ბევრი ქართული ცხოვრობს საქართველოს მოქალაქეები ცხოვრობენ ჩიკაგოში ნაუშოთ ფილადელფიაში პენსილვანიის შტატში ნიუ-ჯერსიში ოჰაიოში ცინცინატში კონკრეტულად მაგალითად ძალიან ბევრი ქართველი ცხოვრობს და ასე შემდეგ სხვადასხვა შტატებში ევროპას თუ თავი დავუნებოთ ამერიკაში ძალიან ბევრი ქართველია ჩამოსული და ხელისუფლებას იმედი რო არ აქვს რომ მიიღებენ ხმებს და მიიღებენ ხარდაჭერას ამიტომ მიემოვედებიან და იტყვიან მიზეზებს ეძებენ რომ არ გახსნან საარჩევნო უბნები 50 კაცი სამოწერა თაკმარისია რო უბანი გაიხსნას ერთი უბანი ემსახურება 1500 ადამიანს და ესე იგი რაოდენობა მოსახლეობის რაოდენობა რო ნახოთ თითო ქალაქში 4-5 უბანი მინიმუმ იქნება საჭირო 4-5 უბანი კი არა ერთი უბანიც ერთი საარჩევნო უბანიც კი სათხოვნელი გვაქვს და სამოთხოვნოდ გაგვიხადეს საქმე. აი რას უკავშირდება თუ შეიძლება ამერიკის მასშტაბებით თქვენ მეტი ცოდნა გაქვთ აუდიტორიას რომ მოუყვეთ რას უკავშირდება მაგალითად ვაშინგტონში ან ნიუ-იორკში წასვლა ხმის მისაცემად იმ ადგილიდან სადაც თქვენ ხართ ან კიდევ უფრო შორიდან. Რა თქმა უნდა, პირველ რიგში დრო ძალიან დიდი მასშტაბები აქვს. ეხლა წარმოიდგინეთ მინიმუმი მანძილი რო გითხრათ, მაგალითად ნიუ-იორკამდე რო ადამიანი ჩავიდეს ყველაზე ახლო მდებარე ქალაქიდან, მაგალითად ნიუ-ჯერსის რომელიმე ყველაზე ახლო ქალაქიდან და გაიაროს ერთი დაახლოებით 150 მაილი ყველაზე მინიმუმს და ყველაზე ახლო მდებარე ქალაქს გეუბნებით. საუბარი აღარ არის ჩიკაგოზე. ჩიკაგოდან საარჩევნო ხალხი რო ჩამოდის, ერთი დღე არიან გზაში. შესაბამისად ღამეც რჩებიან, ხო? ეს კიდევ დამატებითი ხარჯია ალბათ. ხო, რა თქმა უნდა, ეს წარმოუდგენელია. ამაში ხალხი დაადანაშაულო იცით რა თქვენ გეზარებათ საარჩევნო წასვლა უბნებზე, ეს ძალიან დიდი უტაქტობაა და სიცხვილია ნამდვილად. 2000 კილომეტრს ვინ გაივლის ახლა არჩევნებზე ხმის მისაცემად. აქ პარტიების წარმომადგენლები გვეუბნებიან რომ აქტიურად მუშაობენ ემიგრანტებთან იმისთვის რომ რეგისტრაციაზე ასულა რეგისტრაციაში მონაწილეობა მათ აუხსნან როგორ უნდა მოხდეს და ზოგადად ამ პროცესში არიან აქტიურად ჩართულები იმ შემთხვევაში თუ კი ეს დამატებითი უბნები არ გაიხსნება. თქვენ რა იცით ამის შესახებ? იგრძნობა მანდეს დუღილი თუ ჩვენ აქ გონია რომ რაღაც აქტივობებში ვართ და მანდ პრინციპში ცხოვრება გასაგებია რომ სხვა კალაპოტით მიდის, მაგრამ მაინც ეს მეორე ხარისხოვანი და მეათეც არის შეიძლება. კი მე მას პირადად ვიცნობ ამ ადამიანებს ძალიან ბევრს, რომლებიც ხელმოწერებს აგროვებენ. მეც მიკავშირდებიან ჩემ შტატშიც, კონექტიკუტშიც, როგორც გითხარით, სინცინატელი ქართველები, ოჰაიოლი ქართველები, ჩიკაგოელები, ფილადელფიელები, ნიუ-ჯერსი, ოკლაჰომაშიც კი ძალიან ბევრი ქართველი ცხოვრობს, ტეხასის შტატში. აგროვებენ ხელმოწერებს, გზავნიან და პასუხიც კი არ აღირს ესემოთ. ხამე სახელების დაგვარების და ჩამოთვლად შემიძლია ამ ადამიანებს ვინც ამას ორგანიზებს მაგალითად ჯაბა გუბათაშვილი ცინცინატელი ქართველი ერთი ვინც ამის ორგანიზებას აკეთებს და კიდევ ბევრი როგორც გითხარით ხელისუფლება ვერ მიიღებს ხარდაჭერას ეს ძალიან მარტივია ამაზე ხარ უნდა ბევრი ფილოსოფია დიდი ფილოსოფია
ხელისუფლებას არ ყავს აქ მხარდაჭერები. მათივე ამომრჩევლებიც კი ძალიან გულაცრუებულები არიან. მათი ყოფილი ამომრჩევლები, ხო ვიცნობ, კი მათაც ვიცნობ, ამათაც ვიცნობ. ოპოზიცია მიიღებს ხმებს და ხელისუფლება ვერ მიიღებს ხმებს. აქამდე არ მიუღიათ და როგორ უნდა მიიღონ ახლა იმით ხარით. Არც ერთი არჩევნები ხელისუფლებას არ მოუგია ნიუ-იორკის, San Francisco's და Washington-ის არჩევნო უბნებზე. Სამი უბანი გვაქვს, სამ ქალაქში გვაქვს უბნები, არჩევნო უბნები. Არც ერთი არ გაუმარჯვიათ, არც ერთ არჩევნებს. აქამდე ჩატარებულ არც ერთ არჩევნებს. ეს ოიციან. Ხო, ლოგიკა გასაგებია წინააღმდეგობის და სურვილებით, მოტივაციაც ამ წინააღმდეგობის. Მადლობა, კობა, არ მინდა რომ დიდხანს შეგაფერხო თქვენ სამსახურს მოგწყვეტთ ცოტა ხნით. Თუ შეიძლება, ვისარგებლებ შემთხვევით და მოგილოცავთ ფეხბურთში ჩვენს გამარჯვებას და მოგილოცავთ ქართველებს და ჩვენს გილოცავთ. ჩვენს ფეხბურთელებს ულოცავ ამ გამარჯვებას და მადლობას ვუბნები, ჩემ წერ მადლობას ვუბნები მათ და გილოცავთ ყველას. საოცარი დღე იყო, ეხლა ამ წუთამდეც კი არ გამომელებულა. Ისე იფორია რა დღეშიც ჩავარდით ჩვენ აქედან და ეს იყო საშინელება რომ მან დავიყავით და როგორ გვინდოდა მან ყოფნა მაგ სიტუაციაში და წარმოუდგენელი განცდა რომ ეს შევიდა უყურეთ მაგრამ თორე გაიმარჯვეს და გულოცავ ყველა გულშემატკივარს და ის გაერთმე 9 აპრილს მახსოვს ეგეთი საქართველო მამაჩემის გამსმენია 91-ში ერთი ბინაც კი არ გატეხილავ მომჩემი ამბობდა 91-ში ალბათ ეხლაც ასე იყო კრიმინალი არ მომხდარა ისეთი განწყობა იყო და აი ეგ სიტუაცია ფაქტიურად მაგ სიტუაციას გამორჩი ფაქტობრივად და ძალიან გულიცხობა მაგრამ არავეშო თავი იჭება გამარჯვებას და შემდგომ წარმატებებს და შემდგომ გამარჯვებას უსურვებ მთელ საქართველოს და ჩვენს ფეხბურთელებს და გულშემატკივრებს რა თქმა უნდა და თქვენ თვითონ ფეხბურთელებს მადლობა კობა მეც გილოცავთ მან სხვა გემოქონდა ამ ყველაფერს მიხედავთ იმისა რომ შორს იყავით და ყველა ემიგრანტს ვუსურვებ რომ მალე ასეთი ზეიმი ბევრი ქონდეს და ერთად გვეზეიმოს რა თქმა უნდა უცხოეთშიც იყოს ნაწილი რა თქმა უნდა ეს ჩვენი ცხოვრების შემადგენელია რომ იყოს ჩვენი ქვეყნის ბევრი წარმატებული მოქალაქე უცხოეთში მაგრამ ღირსეულად და იყვნენ ისე რომ მათ უხარი ია ინძულებით არ უნდა იყოს, თორსა ნებით მიდიხარ უგეთესი რამე მას თქვა უგეთესი მიზეზს რაღაცას ისთვის გასაგებია, მაგრამ ან სწავლის გასაუმჯობესებლად ან რაღაცა, მაგრამ ლოკალური საშუალოთ ქვეყნიზატობა უნდა გიწევდეს. ინძულებული არ უნდა იყოს ეს გააკეთოთ, თორე ემიგრაცია და მიგრაცია ზოგადად ისეთი თემაა, სოფლიო მაგაზეთ გაასდა, ყოველთვის იქნება ჩვენ დროსაც იყო მასშტაბებს გააჩნია ქვეყანა რომ დაიცალოს ხალხი, თორე უნდა იყოს გაქცევა. ეს არ უნდა იყოს გაქცევა, ამაზეა საუბარი. ეს უნდა იყოს საქმის ნაწილი, სიამოვნების ნაწილი, უკეთეს შემოსავლების ნაწილი და უკან საქართველოსში დაბრუნების პერსპექტივაც, რა თქმა უნდა. მადლობა. ხელისუფლების ხარდამჭერებიც ძალიან ბევრი ჩამოვიდნენ სხვადასხვა სამბოლო პერიოდში, კი არა, უმრავლესობა მგონი ეგენი არიან. ხო, ეს კიდე ცალკე ტენდენცია. ხელისუფლება გძნობს, რომ მას ვადა მოეწურა, მორალურად ვადა მოეწურა, მარტო კალენდარს აგულის, ხო? მას ამოწურეს თავი. ამოწურეს თავი, რომ მე რამდენჯერ შეიძლება უკვე მე რამდენი ვადაზე იყვნენ და ყველაფერს ცდილობენ და ეს ძალიან სასაცილოდ ჩანს აქედან და ხალხს ეცინება აი ამ მიზეზებს ისმენენ, რომ ყველა სადარბაზოსთან ხوار გაუხსნითო ამ საარჩევნო უბანს. ვინ ითხოვს ყველა სადარბაზოსთან? ზოგადად დაცინვის შემცველი იყო და ძალიან უტაქტო კომენტარი. გეთანხმებით. არავინ ითხოვს ყველა სადარბაზოსთან. დიდ ქალაქებში ესო, ჩიკაგოში არ შეიძლება რომ საარჩევნო უბანს. აი მარტივი კითხვა დაუშვით. შეიძლება მაქედან გეოგრაფიულად ძნელად წარმოიდგინოთ, ეხლა თუ მანდა მე Google-ის რუკას არ ჩახედეთ, ხო? ჩიკაგოში უზარმაზარი დიასპორა ყოფს. არ შეიძლება რომ იქ საარჩევნო უბანი არსებობდეს? ხო? ცინცინატში მარტო ნიუ-იორკია ნიუ-იორკის არჩევნო უბნებიც არ არის საკმარისი სხვებსო თავი დაამეფოთ იმ ყინვასა და სიცივეში თუ გააჩნია რამინდი დაემთხვა ხოლმე არჩევნებს იმ ხელა რიგი დღეს არჩევნოდ მოსული ხალხის ერთი უბანი ახერხებს 1500 კაცის გასტუმრებას მაქსიმუმ და რიგით გასხომეთ და ჩვენ მე თვითონ ვიყავი ყველა არჩევნებში მაქვს მონაწილეობა მიღებული და ამ რიგში დგომას შეძლებს და გვაროთ ვცდილობთ რომ ესე იოლად გავატაროთ და ადვილად და მადლობა მადლობა ყოველთვის საინტერესო ჩართვისთვის წარმატებას უსურვებ მას